21 ოქტომბრიდან საქართველოს დოკუმენტური კინოინდუსტრიის მთავარი ადგილი გახდება. საქართველოს რიგით მეოთხე საერთაშორისო დოკუმენტური ფილმების ფესტივალი Cinedoc Tbilisi იწყება. ფესტივალის ფარგლებში მსოფლიოში ცნობილი დოკუმენტალისტების ფილმებთან ერთად თბილისის კინოთეატრებში 7 ქართული რეჟისორის კინო ნამუშევარიც იქნება ნაჩვენები. გამართება ღია დისკუსიები, პრეზენტაციები და ვორკშოპები. სპეციალურად Cinedoc Tbilisi-ისთვის ქვეყანაში უკვე ჩამოვიდნენ ევროპის სხვადასხვა ქვეყნის წამყვანი რეჟისორებიც, როგორც ემზადება ფესტივალისთვის კინოინდუსტრია და რით არის გამორჩეული მეოთხე საერთაშორისო დოკუმენტური ფილმების ფესტივალი. ნათია ხარტიშვილი გიამბობთ. კავკასიაში პირველი საერთაშორისო დოკუმენტური ფილმების ფესტივალი Cinedoc Tbilisi სტარტ სამჯერადაც საქართველოში აიღებს. 4 წლის სიუბილეს ფესტივალი ფილმების სიმრავლითა და განსაკუთრებულად მრავალფეროვანი თემებით ხვდება. ფრანგი, უკრაინელი, რუმინელი, ინდოელი, ქართველი და გერმანელი რეჟისორების შემოქმედება თავს ერთად 21 ოქტომბრიდან მოიყრის. ტრადიციულად ძალიან საინტერესო და მრავალფეროვანი სექციები არის საფესტივალო პროგრამაში, იმის გარდა რომ ბევრ საინტერესო ფილმს ნახავს მაყურებელი, ასევე მონაწილეებს ექნებათ საშუალება, რომ სხვადასხვა დისკუსიებში, ვორკშოპებში მიიღონ მონაწილეობა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. მსოფლიოს სხვადასხვა ფესტივალზე წარდგენილი 45 დოკუმენტური ფილმის ნახვას მაყურებელი კინოთეატრ ამირანსა და რუსთაველში შეძლებს. ევროპის ქვეყნებიდან მოწვეული დოკუმენტალისტები ქართულ რეჟისორებს საკუთარ გამოცდილებასაც გაუზიარებენ. განსაკუთრებულად კარგი ფილმები გვაქვს ესენი პროგრამაში. ეს არის, ესე იგი, ჯერ 3 ფილმი არის ევროპის აკადემიის ნომინირებული ევროპის აკადემიის ჯილდოზე. 2 ფილმი არის თავიანთ ქვეყნებიდან ოსკარზე წარდგენილი ფილმები. სექციაში ქართული ფილმის არსებობა, ანუ ჩვენება, ეს უკვე დიდი მნიშვნელობა, დიდი თქვა, ძალიან მნიშვნელოვანია ქართული რეჟისორებისთვის. მე არ გადავკვეთე საზღვარი, საზღვარმა გადამკვეთა მე. რეჟისორმა თომა ჩაგელიშვილმა ფესტივალზე რუსულ ოკუპაციაზე გადაღებული ფილმის ჩვენება გადაწყვიტა. პრაღაში შემდგარი მსოფლიო პრემიერის შემდეგ მაყურებელი ფილმს საქართველოში პირველად იხილავს. რეჟისორი იმედოვნებს, რომ Cinedoc Tbilisi-ის მეშვეობით მსოფლიოს ქვეყნის აქტუალურ თემაზე კიდევ ერთხელ მოუყვება. კარგი ამბებია მოიტანი, აბა მაგრად. ფიქრობ, რომ საქართველოსთვის ძალიან აქტუალურია დღეს ეს თემა, საქართველოს ოკუპაციის თემა, ამიტომ ჩვენ მსოფლიოში სადაც მიგვიწვდება ხმა, ვისაც როგორ შეგვიძლია, ისე უნდა მოუყვეთ მსოფლიოს. ფესტივალები რა არის? ფესტივალები არის გავლენა, შენი პრობლემის მოყოლა, შენი პრობლემის გატანა, ასე რომ ვთქვათ, ხო, და შენი საკითხების გატანა. ფილმს აქვს შანსები, თუმცა ძალიან ძლიერი ფილმებია წელს ჩამოსული Cinedoc-ზე. საუკეთესო ფესტივალების ფილმებია ჩამოსული და ნახოთ. გამარჯვებული ფილმები 25 ოქტომბერს გახდება ცნობილი. ჟიურის წევრები ამბობენ, რომ მთავარი ფილმის შესრულების მხატვრული დონე იქნება. J'estime que ce festival est l'une des plus grandes réussites. ჟიურის მუშაობა გულისხმობს შეარჩიოს საუკეთესო ფილმი საუკეთესოებს შორის. კრიტერიუმი განსაზღვრული არ არის, თუ რატომ უნდა აირჩეს ესა თუ ის ფილმი, მაგრამ მე მაქვს ჩემი შეხედულებები და გამოყოფდი ორ კრიტერიუმს. მაგალითად, რამდენად მაღალ მხატვრულად არის ფილმი შესრულებული და ეხება თუ არა მისი თემა საზოგადოებისთვის აქტუალურ საკითხებს. ჯერა წლევანდელი ფესტივალი იქნება დაუვიწყარი კინომოყვარულებისთვის. Cinedoc Tbilisi 2016-ისთვის ბილეთების გაყიდვა ონლაინ და კინოთეატრის სალაროებში უკვე დაწყებულია და მათი ღირებულება სიმბოლურად სამ ლარსში ადგენს.